si amasu tum gomareoba khvi arvits zalyan sashinileba mezobeltan veqar gavdivat da garet ve gamoxsvarts imedia mokhedavin mogvaktsemen quradghebas ambilat sashinileba vit khel tserebi shevagrovet da nakhot ekhla tu dakhvareba ki nambilat pchirdeba gosajiroba autsileblat ოცდა ხუთი წელი აქვს ხოლმე. ამ 45 წელს ყოველ არჩევნებზე პირდები. აღარა ბაქიმედი, აი ესე ვარ, აი. ტალახი უბედურება. გყინული დილით გაიყინება ხა, აი ვერ გაივლი. მერე ტალახია. ჩვენ აქ კიდევ კარგია, აი ზევით დაიხტო. მოთ უფრო უარეს. უახვიდე ჩაიხჩობიდაც. ეს ქუჩა არ არის. სოფელში ჯობია რომ გაიარო, ვიტრი აი ჩვენში. ადგილება არ შეიძლება. აბა მოდი ავიდეთ აქ ახლა ჩვენ. აი თუ შეიძლება. გაფუჭებულია გზებიც, განსაკუთრებით ზამთარში გვიჭერს, ანუ იმიტომაც მოყინულია. თავის ეგ ბავშვებიც ხშირად დადიან აქ თუნდაც ამ სკოლიდან, თუნდაც მეხუთედან, კიბეებიც ძალიან საშინელ მდგომარეობაში ხოლმე რაღაც. გეგმება ნაწილი ქუჩების რეაბილიტაცია ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე სულ თლათ ყოველას თავისთავად ხადია ვერ გავაკეთებთ მაგრამ არის ქუჩები სადაც ხარშთაგრეც არის უკვე დაწყებული ამაზე მუშაობა და ალბათ უახლოეს მომავალში ამ დღეებში მექნება სრული ხარშთაგრეც რომელი ქუჩა რა დაждდება აღონ ჩვენ ერთი პრობლემის წინაშე ვართ როდესაც ჩვენ არ აქვს უფლება რეაბილიტაციის არსებული წყალგაყვანილობის ან კანალიზაციის. ჩვენ შეგვიძლია სულ თავიდან ბოლომდე რომელიმე ქუჩა სადაც არ არის არც წყალი გაყვანილი და არც შესაბამისად კანალიზაცია მოვაწყოთ თავიდან ბოლომდე და ჩავაბაროთ უშოთ ეს კონკრეტული ქუჩა. არსებული რაც არის ანუ სომხურ კომპანიასთან დაკავშირებით, ეს არ იყო ჩვენი პრობლემა, იმიტომ რომ მუნიციპალური განვითარების ფონდმა დაუდო ხელშეკრულება ამ შირაშხანს. ვით მოლაპარაკებები ჰქონდათ მათ ერთმანეთთან და ალბათ მაქსიმუმი 10 დღის ვადაში განახლებენ ისინი, ჩაურიცხეს რაღაც გარკვეული თანხა უკვე, განახლებენ ამ სამუშაოებს. და აღდგება იქ არის ნორმალურად ინფექცია. როგორც კი დაამთავრებენ ამ სარემონტო სამუშაოებს, სარეაბილიტაციო სამუშაოებს, გაასწორებენ გზას, მოპირკეთდება გზის საფარიც და იქნება ისეთი, როგორც უნდა იყოს.